Chemi idea Tbilisis mers, Tbilisis meria am akhali iniciativit webgwerdze, chemi Tbilisi komsazogadobas akhali ideis gagzavnas tkhos. Mkhardacheris shemtkhoeshi qvela novatorul idea ganxortsildeba webgwerdze gantavsebuli, ert-erti ideis autori Gigi Ugulava. Khalakis meri dzveli Tbilisis galavnis rehabilitatsiis ideit gamodis da mosakhleobas moutsodebs Pushkinis kuchaste aghmochenili galavnis aghdgenas mkhari dauchiros. Khelmotserebi daumtkitsebel proektze ukve daqrebulia am droistvis petitsias khels 6000 adamian niatsers, tumtsa sul saqirua 15000. Isro, Samushao, and Upe, that's the police, Harad, Simatem. Esgans had a Mary's press picker, Magadet Hilipushkin is Kuchis Ponzagata. Imasrat, Mizurk Sukanteba, Mrs. Grunt is Gangata Supleba, also that Gigi Ugulavas, Im Akali Initiative, Shesakam Kamsno, Romlis Mihaditats, Merit Pilisis, Zuel Galavnis Rehabilitatis, Proectis Mharda Jerasitros, Galavnis Akdgena Standaka Shirabit, Maria Petitia Bishagroba Sitskaps, Ukam Zataris, Zuel Pilisis Galavnis Proectis Maket. Ავტავაზობს ერთობლივით ალისმევით, აღვადგინოთ და შევინარჩუნოთ პუშკინის ქუჩაზე აღმოჩენილი ეს შესანიშნავი კულტურული მემკვიდრეობა. Თუმცა დამტკიცებული არ არის უძველესი გალავნის რეაბილიტაციის პროექტი. ბაჩადოლიძე ამბობს, რომ ის არსებობს, თუმცა ავტორს ვერ ასახელებს. მისი მტკიცებით პროექტზე რამდენიმე ადამიანი მუშაობს და ახლა ის განხილვის ფაზაშია. მერია 15000 ხელმოწერით ჯერ დაუმტკიცებელი პროექტის მხარდაჭერას ითხოვს. მხარდაჭერილი იქნება თვითონ ეს პროექტი, მაგის შემდეგ უკვე მოხდება მთლიანად უკვე პროექტის დახვეწა. Ძველი თბილისის გალავნის აღდგენის იდეა მოსწონს გიგაბათიაშვილს, თუმცა ამბობს, რომ შეცდომა უკვე დაშვებულია. რომ მიადგნენ პირდაპირ ბულდოზერი და თხარეს ის მიწა, ეკითხათ მაინც, რომ რა ხდება მან, ვინმე მიცის რა არის იქ მიწის ქვეშ, ჯერ კიდე ვინ იცოდა, რომ ცოდოდა ბულდოზერით რატომ გათხარეს, მაშინ დანაშაული ჩაიდინეს? Galavnis აღდგენის იდეა სამხრობიან ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეებით, თუმცა აინტერესებს როგორი იქნება აღდგენილი გალავანი და ამბობენ, რომ ინფორმაცია ამის შესახებ არ აქვთ. მოქალაქეები გალავნის გარეხედიდან მოგწოთ, მაგრამ შიგნით რა კეთდება და რის საფუძველზე კეთდება, ეს ჩვენ გიგვეკითხება. მერის პრესპიკერის განცხადებით, ისტორიული გალავნის რეაბილიტაციის შემთხვევაში პუშკინის ქუჩაზე მოძრაობა ცალმხრივი გახდება და რუსთაველის გამზირიდან კოლმეურნეობის მოედნამდე ახლომდებარე ქუჩებით გახდება შესაძლებელი.